საქართველოს მთავრობა თავისუფალი, სამართლიანი და გამჭვირვალე საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარებას გეგმავს. შეფასება ნატოს სპეციალურ წარმომადგენელ სამხრეთ კავკასიაში ჯეიმს აპატურაის ეკუთვნის. კომენტარი მან Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე გააკეთა. აპატურაი მიესალმება მთავრობის განცხადებას არჩევნებზე საერთაშორისო დამკვირვებელთა მოწვევის თაობაზე. ნატოს სპეციალური წარმომადგენელი დარწმუნებულია, რომ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შემადგენლობაში საარჩევნო პროცესზე დასაკვირვებლად ქვეყანაში პროფესიონალები ჩავლენ. თავისუფალი, სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნები მნიშვნელოვანია ქვეყნის მოსახლეობისთვის და საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის, წერს ჯეიმს აპატურაი Facebook-ზე.